Cartulii oțină mișa acțiunea de ori de gritadre, coaliții și lideri, cartul nu ci dau etaj grupi și octoda politicul, psola și mhar de gera auco. Pizine Ivan Nișul Tanșev, Hadras Olimpiuri, campioni Revaz Bindurașuli, Hut Gziz, Europii Sadam, Sopliu, campioni Ușenghi Kuzanașuli, Europii campioni Gheorghi Bainurașuli, Europii campioni Levan Ziclauri, Sakartulos Mraul Gziz, campioni Ambago Avalien Nestrebod. Madrid Sașit, Revan Delișev, Hadras RTT Monacili, Ușenghi Kuzanașuli. Să și dobi să ușenghi, mă duc la slujitui, să am politicul teme de David Scarcaubor, să-mi dăm o bilozot european campionat. Ce am ajuns? Pe hute tu. Te dim adulul. Cine le-i cu albat? Ei, aba, nu, cine le-i cu mara. Te dim romis mi-u hedavat, cam o eu șede ghida, am uitat muharul lui Varda, ara uiți. Te dim adulul să ce n-a arătat? Micio Ulevi, mai înzi da mai înzi, rom sportsmene bi, aise politica și activura de tot. Mi-am tăiat smocmeni de sportsmene bi. Ragr gidat, rom aise n-a bici gadat. Cu toți olimpiuri, campioni, mșeni, cargat gzunul tău sportci, ahal gaz da hart, vada ferit zine, gaz da, ucep. Nu, Robert, ai hrat cargat cu tine, tău să dai hrat sportci, vada sportistul stau, iar da mine bi, da. Ubralot, arțul, tu, vinți, tu, când ce-am întors, arții, mătar, dar unele vreți sportiști, stai. Nu, nu, stai, nu, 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 Gurdzi Goma Utharit, Aramat Obaton Business, Telsa Cartulas, Vince, I am. Visat sunt dar ce nu democratul Lucarana e o sacartulă, dar nu rauit sin. Visat ce nu e sacartulă, Aramat Ebaga Uhardeba, nu țin suliskenra. În ce nu e sacartulă, Gama Utharit, Gurdzi Goma, da, ideverti vietul imbiceus, Vince, ce nu e Gurdit, Tari Unen, Mauto de Pro, Tauid din Gurdit, Aramat o ce imbiceus. Telsa cartul, suvisat se anu, camusul se șinia tu, ragat se mizze vizgamo u caniheven, uut od tot hotru, daud geterta, tert mușta ce e creda, sa cartul s gurci daud getera. Uzen gri amin de kit hot, ca nisa obridan ga un dinare. Odi sportsmeni, sigur că se ia muzea la parakeven, tu șegi gleda ai se moklet, guitrat, rogur hedau, tu e namșim tu și sa cartul. Ratom, ratom picrop, trom ragața 600-lea. 600-lea, Nabdulia Zalian, Veuri, Arisero, elementarul ăla, nu rogur Arisero, rast batonii bizina, agateps, ra. Este că am cats un dar ruci, un isa cartul, da, în o spiegze, da, ca hadus democratul lui Cuiana. Am tăcut bazarul, da, eclan. Omul, gândarul, vitorul, și dobienat. Ce nu te-a robat ustat TGS? Absolut, este în stilul Benko, e ca ne gahadu democratiul, e ca ne gahadu NATO, e ca ne gahadu asistentul, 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 e ca ager esen sportsmene be agar arian da ratom tu demokrateul kuqana qila tavsifol adamians sheuzlia ro tavsifol archevani gaaketes kho mitumetas kin tkuen nu nebismer adamians sheuzlia ra mere ra rom ekhla sofliu chempion kuya da khudgis evropi cheme chovlebri adamani var da magas megoni qila gaiges magas da me chovlebri adamani var da shemizle chovlebri chemi azri gamokhvato dacă ce ni-a zis, o da, canalul s-a de dar, au iti curci udgvart, el ce mi s-a cartulat, da, bat un business, da, au iti. Pirueli, cu atât, voci dau evident, mai ins, zurazuia dauri, o se activa tu ins gamu, știi, da, veți avea câte chemisi în mi interviu, da, m-am tocmai rămas aici, o, nu, bilizeți-o la șei, le băi să-i cos, tava zobdnen, ragați, ragați, mancanas, binas, pul, sau batalți, ragați, să-i cos. Tu ești într-o și tu, Mohtar, am eu să-i cos. Nu, mi-e rat să-i cos, mă că vermi ca și de viager. Mara, imediat, ragați, i cneu, mara, mege, hla, și mă tava zebe, bida, ragați, hla, Adamian, tu, guli, ghizge, sa cartulos, că în rutin sulai, o da, o la pericargati, o
რაშემო თავაზები და რაღაც ნაკლებად უნდა აინტერესებდეს. ეს მარტო ერთეულებზე არ უნდა იყოს აგებული. Კაი, მე შემომთავაზეს და ვიყო მე კარგად ვიქნები, მაგრამ აი თქვენ რომ არ გთავაზობენ, აი ეგ არის ძალიან ცუდი რა. რა ის რო არ თავაზობენ? აი სიტყვაზე მაქვს რა, ეხლა მე მაგე ეხლა ხო და ну იყო ეგეც საუბარი რომ ну ზვიადაურზეც ну იყო შემოთავაზებები, მაგრამ მან გადადგა კარგი ძალიან კარგი ნაბიჯი და ამ ნაბიჯს ჩვენ შეუერთდით არა მარტო ზვიადაური, არამედ მინდორაშვილი სამხელა წარმატებული სპორტსმენი, ანუ ვინ ჩამოთვალეთ მინდორაშვილი თუ ციკლაური თუ მე თუ ამის გარდა კიდევ ძალიან დიდი იმედი გვაქვს რომ ჩვენი სპორტსმენები არამედ მოჭიდავები თუ მთელი საქართველო დგევართ რა გვერდით. ეს ძალიან ბევრი სპორტსმენი დაგროვდა ახლა ქართულოც ქართულოც იმის ხარდაჭერაში. ფაქტობრივად ბიზნე ივანიშვილი შეუძლია ოლიმპიური ნაკრები გააკეთოს. პირდაპირ მოჭიდავეები არიან, ფეხბურთელები არიან. კი. ეს შემდეგ ყველა შესაძლებელი არის და ბატონი ბიზნე ივანიშვილი რასაც აკეთებს აი არ ვიცი, ნებისმიერ ქვეყანაში ყოფილი ვარ და ყველა ქვეყანაში, ყველა ქვეყნის სპორტსმენებთან ვიწევს, მაგრამ აი რასაც ეს კაცი აკეთებს, ყველას ესმის ეს კაცი, რასაც ჩვენთვის აკეთებს. არამარტო სპორტსმენებს, არამედ შოუ ბიზნეს წარმოადგენს, აი არ არსებობს ის იქნება, რა ვიცი, ბოლო დონის ადამიანი და არაქრისტიანი ადამიანი, რომ ამ კაცს ეს სიკეთე არ დაუნახოს რა. უშენგი, მინდა სპორტზე კითხოთ, ეს თემა უფრო ახლოს არის მაინც თქვენთან. ბოლო ხანებში საქართველოს ჭიდაობა საერთო წარმატებული სპორტია და ქართველი მოჭიდავე წარმატებული ხართ. ეხლა მარტო ის ადამიანები, ვინც მე ჩამოთვალე და თქვენი ტიტულები საკმარისია ამის გასაგებად. მაგრამ რაღაც ჭიდაობის ფედერაციაში მუდმივად რაღაცა ხდება, მოხსნიან და ამტკიცებენ, სულ რაღაც სკანდალებზე არის საუბარი. როგორ თქვენ როგორ შეაფასებთ რა ხდება ქართულ ჭიდაობაში დღეს? თქვენი აზრით. Ну, ახლა რა ვიცი, ახლა სპორტში ახლა ცვლილებები ძალიან ბევრია ხოლმე რა. და ხდება, რა ვიცი, ბევრი ცვლილებები ხდება. კარგად არის აწყობილი ჩვენი ჭიდაობის ფედერაცია, ისეა, როგორც უნდა იყოს თქვენი ეს თუ რაღაცა არის შესაძლებელი. არა. გააჩნევის შემთხვევაში ახლა ბევრი სპორტსმენის დაჩაგვრაც ხდება, ხდებოდა, ანუ ხდება კიდევაც. Ну, რა ვიცი, ბევრი რამე ხდებოდა, მაგრამ ახლა ჩემ შემთხვევაში ეგ არ მომხდარა. ანუ რა ვიცი, მაგას ჯერ ვერ გეტყვით, მაგრამ რაც ხდება ამ სპორტის იმაში ესე იგი, როგორ ვთქვათ? აი, როგორც არის, ისე უნდა ვთქვათ. ყველაფერი გამოსტროდება რა. აი საქართველოში ბატონი ბიძინა რომ მოგზანდება, მე იმედი მაქვს, რომ არა მარტო ქართულ ჭიდაობაში, ყველა სპორტის სახეობაში და რაც დღეს არის უკეთესობისკენ წავა ყველაფერი რა. კარგი, ბო კიდე თქვენ თქვით, მაგრამ მინდა რომ კიდე გაიმეოროთ, თუ შეიძლება, რომ თქვენ არაპირებთ სპორტიდან პოლიტიკაში გადართვას და არაპირებთ თქო ტრიბუნაზე დგომას და ლაპარაკს. ყოველ შემთხვევაში ჯერჯერობით მაინც ანამ ახალგაზრდა ხარ და კარგად გამოვიდეთ ის რასაც აკეთებ. ჯერ ჩვენ ვინც ბიჭები ყავთ 27-28 წლის ბიჭები ვარ და ახლა ჩვენ წაღანაც აღვნიშნეთ რომ ჯერ წინ გვაქვს ცხოვრება რა და ასე რომ პოლიტიკაზე ლაპარაკი ზედმეტია. უბრალოდ ჩვენ გამოვხატეთ ჩვენი გვერდზე დგომა, ბატონი ბიზნეს გვერდზე დგომა, მთელი საქართველოს გვერდზე დგომა და ეს არ არის რომ აგერ პოლიტიკაში წავიდა კუზანაშვილი თუ ზვიადაური თუ მინდორაშვილი მაგას მიშულება, აქ ჩვენ გვერდით უნდა დადგეს მთელი საქართველო რა. და ეს პოლიტიკაში წასვლა კიდე ეს არის საქართველოს რა ვიცი, წინსვლა და საქართველოს დემოკრატიული ქვეყნის აშენება რა. ეს ნებისმიერ მოქალაქეს უნდა შეეძლოს ამის გაკეთება, რომ თვითონ წვლილი შეიტანოს რა. დიდი მადლობა უშენგი, მე პირადად როგორც ერთი ადამიანი მე სპორტში გისურვებ წარმატებას, არ გინდათ პოლიტიკა. ჯერჯერობით მაინც. დიდი მადლობა. ოლიმპიადა გაქვს მოსაგები, ჯერ ოლიმპიური ტიტული არა გაქვს. არა გაქვს, არა. ხო, და არ იქნება ცუდი რომ ოლიმპიადაც მოიგო და წარმატებას გისურვებ. დიდი მადლობა. მადლობა.